I remember you on rainy days, sitting at our spot on a train. ეს ახალგაზრდა ქალი სამამულო შოუ-ბიზნესში წლების წინ იფურჩქნებოდა, მაგრამ მალევე მიხვდა, რომ მისი გზა ამერიკული ოცნებისკენ მიდიოდა და მალე საცხოვრებლადაც შტატებში გადავიდა. უკვე დიდი ხანია სალომე კასუიანის შესახებ აღარაფერი გვსმენია, მაგრამ როგორც ჩანს, შემსრულებელი თავის მუსიკალურ გზას ფეხდაფეხ მიჰყვება. წარმოშობით ქართველი არტისტი, ამეტაპზე ჯგუფთან ერთად მღერის. ფოლკ-როკის შემსრულებელი ბენდი With The Ones-ის სახელით მოღვაწეობს და თავის თავში ხუთ მუსიკოსს აერთიანებს. ბენდის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ვოკალისტი, კომპოზიტორი და რითმ-გიტარისტი სალომე კასუიანია. ჯგუფში ასევე შედიან მეორე დამფუძნებელი ბორის ვანგერი, პერკუსიონისტი და დრამერი თერონ ლინოტი, ბასისტი მაიკლ მაშმანი და მევიოლინე რიჩარდ ვანგერი. ინტერნეტში დაახლოებით 2 თვის წინ გამოჩნდა. კოლექტივის პირველი სრულფასოვანი ვიდეორგოლი სახელწოდებით Comeback Love გამოვიდა. კლიპი დევიდ სოლორზანოს რეჟისურითაა გადაღებული. ვიდეოში შეყვარებული წყვილის როლებს კი მსახიობები კამერონ მილერი და ალისია მარი ბროუერი ირგებენ. იმასაც რომ კოლექტივის შექმნა ვოკალისტმა სალომე კასუიანმა და ბენდის მენეჯერმა ბორის ვანგერმა გადაწყვიტეს. იმ დროისთვის მელოდიებს სალომე ქმნიდა, ბორისი კი ტექსტებს იფიქრებდა. მოგვიანებით ჯგუფს სხვა წევრებიც შეუერთდნენ და მიხვდნენ, რომ მათი მუსიკა რაღაც განსაკუთრებული იყო. ესაა მუსიკა, რომელიც ხალხს აერთიანებს, წერენ სოციალურ ქსელში. წელს გამოვიდა With The Ones-ის ამავე სახელწოდების სტუდიური ალბომი, რომელშიც 7 სიმღერა შედის. მათ შორის პირველია Comeback Love. როგორც უკვე გითხარით, ზემოთ ხსენებული ვიდეორგოლი კოლექტივისთვის პირველი ოფიციალური კლიპია. ბენდი შტატებში დიდი პოპულარობით სარგებლობს და ამ ეტაპზე ტურნეში იმყოფება. Music Box-ი ქართულ-ამერიკული ბენდის ახალ რგოლს სახელწოდებით Comeback Love ექსკლუზიურად გთავაზობთ.